დღეს ხო ევროპარლამენტში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მწვავე განცხადებები მოვისმინეთ გაკეთებული ივანიშვილის ხელისუფლების მიმართ. ერთგვარი შეჯამება იყო ეს იმის რა ჩვენი საერთაშორისო მეგობრობისგან გვესმის ევროპიდან ამერიკის შეერთებული შტატებიდან. რა კონკრეტულ ქმედებებში შეიძლება ეს ითარგმნოს? რა შეიძლება ამან კონკრეტული მოიტანოს? ხო ჩვენ ვართ რა კონკრეტულად თუ შევხედოთ, გვართ ევროკავშირში წევრობის კანდიდატის მქონე ქვეყანა, გვართ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, უვიზო მიმოსვლა. რას ნიშნავს, როდესაც ამ სტატუსის მქონე ქვეყანას ასე მწვავედ აკრიტიკებენ? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. დღეს რაც ნახეთ ჩვენ ევროპარლამენტში, ნიშნავს უკვე იმას, რომ ევროპაში დიდწილად აღარ გააჩნიათ ილუზიები ქართული ოცნების ხელისუფლების თაობაზე. შეიძლება იყვნენ გარკვეული პოლიტიკოსები, გარკვეული ბიუროკრატები, რომლებსაც მაინც გარკვეული იმედი შერჩა, მაგრამ ძირითადად მე მგონი ეს სურათი დღეს უკვე ძალიან ნათელი არის. ძალიან რთული ვითარება არის, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ უკვე გვაქვს კანდიდატის სტატუსი. ამიტომ ეხლა ევროპას გარკვეულწილად უწევს გამოსწორება იმ შეცდომების, რომელიც დაუშვა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იმ ფონზე, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლებამ არ შეასრულა ის რეკომენდაციები, რომელიც იყო მიცემული, და მხოლოდ შესრულებული სამი რეკომენდაციის საფუძველზე მოქცეს კანდიდატის სტატუსი იმ იმედით, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება მოექცეოდა უფრო კარგად და გაატარებდა გარკვეულ რეფორმებს, ხო, იმ ცხრა ნაბიჯის შესაბამისად. დღეს უკვე ფაქტ გამოჩნდა, რომ ეს ასე აღარ მოხდება და პირიქით ისეთი გაწყვეტილებები მიიღო საქართველოს ხელისუფლებამ, რომელსაც ძალიან უკან მიყავს საქართველო, აქ ხდება ავტორიტარიზმის განმტკიცება, ხო, ჯერ კიდევ ვართ ჰიბრიდული რეჟიმი, მაგრამ ისეთი სტრაფი ნაბიჯებით მივიწევთ უკან, რომ ძალიან მალე შეიძლება გადავინაცვლოთ ეს უფთა ავტორიტარული სახელმწიფოების კატეგორიაში. ხა ძალიან რთულია სპეკულაცია იმაზე, თუ რას გააკეთებს ევროკავშირი. ევროპარლამენტის რეზოლუციის პროექტში არის გარკვეული ნაბიჯები, ძალიან რთული პროგნოზირებადია, თქვათ, ევროკომისია რას გაიზიარებს საბლოჯამში, ევროპული საბჭო რას გააკეთებს, მაგრამ თავისთავად რომ უკვე დაიწყო მსჯელობა მათ შორის სანქციებზე, მათ შორის ზღუდველ ზომებზე, ძალიან მრავლისმეტყველია და ალბათ საბოლოო ჯამში ცვლილებებს საქართველოში არ ეყოფა მხოლოდ შიდა წნეხი, რაზეც ასევე ისაუბრეთ, რომ ყოველდღიურად არის საპროტესტო აქციები. საჭირო იქნება გარკვეული გარე ზომების მიღებაც, რომელიც დისკომფორტ შეუქმნის ქართული ოცნების ხელისუფლებას, იმიტომ რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. შეიძლება იყოს პერსონალური, ხო, რომ მათ შეექმნათ დისკომფორტი, მაგრამ ნუ ლოგიკურია ხა ეს სიმწვავე განცხადებებს მიუთითებს, რომ რაღაც დროს მივალთ იქამდე, რომ ყველა ჩვენგანს შეექმნება ეს დისკომფორტი, ხო, ვიზა ლიბერალიზაცია, თავისუფალი ვაჭრობა, ძალიან კონკრეტული და ხელშესახები. აი, დახმარების პირობითობაზეც იყო დღეს უკვე საუბარი. დახმარებაზე მარტივად ამბობენ უარს, პირდაპირ ამბობენ, რომ ჩვენ ვალის აღება აღარ გვინდა. ეს ნახეთ უკვე, რომ ეს ნაცადი გზა არის, რომ რასაც არ აძლევენ, იმაზე წინასწარ ამბობენ, რომ არ გვინდოდა.